რამდენიმე ორიენტირი. აკითხვით არსაც ამეკითხავს, მაგრამ ვინმეს ჩემამდე ცნათქვა მიექნება უეჭველად. ამა თუ იმ ავტორთან კითხველთა ურთიერთობის უმჯობესი ფორმა საკუთრივ მისი ქმნილებების გაცნობაა და არა ქმნილებათა შესახებ არსებული ლიტერატურისა. ავტორს და მის მკითხველებს შუამავალი არ სჭირდებათ. ასეა მრავალთაგან უმრავლეს შემთხვევებში. მაგრამ ისეც ხდება ზოგიერთ მკითხველს. თუ კი ორიენტირები არ აქვს მინიშნებული შემწეთ, უჭირს ხოლმე მხატვრული ნაწარმოების უსიერ ტევრში გზის გაგნება. მით უფრო როდესაც ისეთ რთულ ნაწარმოებთან გვაქვს საქმე, როგორიც არის გორამ ბორგალი. ალბათ ამას გულისხმობდა ბატონი ჭაბუა ამირეჯიბი, როდესაც შემომთავაზა მცირე წინათქმა წამემძღვარებინა მისი ქმნილებისათვის. ეს ამბავი ჩემთვის დიდ პატივად მივიჩინე და სიამოვნებითაც დავეთანხმე. ეგ არის, გულდაჯერებული არ ვარ, რამდენად შეუმცდარად მოვნიშნავ სათანადო ორიენტირებს. ასეა თუ ისე, ვახსენოთ ღმერთი და შეუდგეთ საქმეს. რითი დავიწყოთ? ჩემის აზრით, იმით დაწყება აჯობებს, რომ უწინარეს ყოვლისა ქრონოლოგიური ორიენტირები მოვინიშნოთ. ეს არც თუ იოლი საქმეა, ძალიან გულდასმით უნდა წავიკითხოთ, გორამ ბორგალი. მრავალი რეალია შეუჯეროთ ერთმანეს, რათა დავასკვნათ დრო, რომელშიც მოქმედება ვითარდება, რომელსაც ნაწარმოების ძირითადი სიუჟეტური ხაზი გასდევს, არის კომუნისტური რეჟიმის დასასრულის ხანა. მიახლოებით 80-იანი წლები. აქვე ისიც ვთქვათ, რომ თავად ავტორს ნაკლებად აინტერესებს ქრონოლოგიური ჩარჩოების დაზუსტება. ის წარმოადგენს საბჭოური ცხოვრების ჯოჯოხეთს მის მთლიანობაში, რომლის შიგნითაც პრინციპული განსხვავება არც არის, ვთქვათ 20-30-იან წლებსა და 50-60-იან წლებს შორის. ყველა შემთხვევაში ძალადობაზე დამყარებულ წყობილებასთან გვაქვს საქმე. როგორ ყალიბდებიან და საბოლოოდ რად გადაიქცევიან ამგვარი რეჟიმის პირობებში ადამიანები, ან თვითონ როგორ ჩამოყალიბდა, სახელდობრ ამნაირ პიროვნებად უმთავრეს ამბავთა მთხრობელი, ანუ გორამ ბორგალი. ანუ ბარე მაქვე გავამხილოთ, ჭაბუ ამირეჯიბი. აი ამ კითხვას დასტრიალებს თავს რომანის ავტორი. აქ მესამე ორიენტირის მონიშნვაც შეგვიძლია უკვე ხსენებული კითხვის, აგრეთვე მრავლის უმრავლესი სხვა საკითხისა და პრობლემის პასუხს რომ მივაკვლიოთ. ჩვენს გმართებს ფერდაფეხ გამოუყვეთ იმიერ პოლარეთიდან გამოქცეულ პატიმარს, რომელმაც ქვეითად უნდა განლოს 2000-მდე კილომეტრი და მასთან ერთად ჩაუღრმავდეთ მის საფიქრალს, მის მოგონებებს, რემინისცენციებს, განცდებსა და ზრახვებს. გამოქცეული პატიმარის თავისთავად უაღრესად საინტერესო თავგადასავალი, თავს დატეხილი პერიპეტიები, მისი დევნა, მის მიერ თავის დაღწევა დაგებული ხაფანგებისგან და სხვა. ამგვარები არის სიუჟეტური ღერძი, რომელზეც ასხმულია მისივე აურაცხელი მოგონება, განსჯა, ფიქრი, ძიება. და სწორედ ეს უკანასკნელი არის უმთავრესი რომანში. მოცულობითაც ძირითადი სივრცე მას უჭირავს და ავტორის სათქმელიც მასშია გაცხადებული. სიუჟეტური ღერძი მხოლოდ ფონია, ასპარეზია, რომელზეც გადაგვეშლება მოგონებები და ფიქრები. დაკვირვებული მკითხველი იოლად შენიშნავს, რომ ცალკერძ უგრძეს გზაზე მავალი პატიმრის ამბავი და ცალკერძ მისი შინაგანი სულიერი ცხოვრების მომთხრობელი ვრცელი მონაკვეთები წიგნში ერთიმეორისგან გამოყოფილია და განსხვავებული შრიფტით არის აწყობილი. ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ გორამ ბორგალს პატიმრობის 75, საბოლოოდ 83 წელი ჰქონდა მის ჯილი. პირველი 25 წელი, რომელიც დახვრეტის მუხლით შეუცვალეს პოლიტიკური მოტივით, დანარჩენი პატიმრობის ადგილებიდან მრავალგზის გამოქცევისთვის, თუ არ ცდები სულ 6 გამოდის გამოქცევა. ეს ფაქტობრივად სამუდამო პატიმრობა. მართალია, გადასახლებიდან 16 თუ 17 წლის შემდეგ რეაბილიტაცია მოუხსო და განთავისუფდა, მაგრამ ის დრო, რაც ციხეებსა და ბანაკებში დახო, საკმაოზე მეტიც იყო უზარმაზარი გამოცდილების დასაგროვებლად. ოღონდ ბანაკებისა და ციხეების თავისთავად უაღრესად საინტერესო ამბების მოყოლა ავტორს არც ერთი ნაციმბირალი მწერლისგან განსხვავებით თვით მიზნად არასოდეს უქცევია. ასე იყო დათა თუთაშხიაშიც, ასევე ამ ახალ რომანშიც, გორამ ბორგალშიც. ის მოგონებები, ის საფიქრალი,
Ritac, imir polaretidan gamokceulma patimarma, khuti tvis ganmavlobashi unda sheavsos, jer tundrasa da shemdeg taigaze gamavali, 2500 kilometriani gza, kholod natsilobrev ukavshirdeba tsikhiebsa da banakebs. Mogonebebis, ganshjis, pikris didi natsili etmoba autoris bavshobasa da sichabukes dapatimrebamde. Im droindeli Tbilisis qopas, misi ojakhis natesavebis akhloblebis megobrebis, zogjer sulats ubralo natsnobebis, an tvit utsnobi pirebis tavgadasavals. Mozrdili adgili aks, dankutnili uakhloesi tsinaprebis, mama papa, mati tsinataobebi monatkhrobebs, rasats me19 saukunis pirlo nakhevramdets mivqavart. Ase ikhmneba novelebis mtsire epizodebis, etyudebis, chanakhatebis gala. Romelic საქართველოს ცხოვრების ლამის ორ საუკუნოვან სურათს წარმოსახავს და რომელიც ითქვა უკვე ასხმულია ძირითადად სიუჟეტურ ხერხზე გორას მსვლელობაზე იმიერ პოლარეთიდან რკინიგზამდე. Კიდევ რა უნდა გავითვალისწინოთ? Კიდევ ის, რომ გორან ბორგალის, ანუ კლავ ვიტყვი ჭაბუ ამირეჯიბის წინაპრები, მამის და დედის მხრივაც ძველი-ძველ არისტოკრატიულ საგვარეულოებს ეკუთვნოდნენ. Am საგვარეულოთა ცხოვრების წარმოსახვა. Მოგონებებით იქნება თუ ავტორისეული მონათხრობებით განუმეორებელ კოლორის ზენს ნაწარმოებს. Გარდა ამისა თუ კი სწორად ჩავხდი, რომანი იმგვარად არის მოფიქრებული. Მისი მთავარი პერსონაჟი ცხოვრება სიმბოლურად გაიაზრება მთელი ერის ცხოვრებად. Მისი ხვედრი და ბედი, ერის ხვედრად და ბედად. Da ეს თუ ასია მაშინ ავტორის წარმომავლობასაც სხვა მნიშვნელობა მიეწყვის. Საზოგადოების ამ ფენას სხვებზე უკეთ ჰქონდა შემონახული ის მრავალსაუკუნოვანი ტრადიციები, ის ღირებულებები, ის ფსოფლშეგრძნება, ცხოვრების ის წესი, რომლებითაც სულგმულობდა ქართული სახელმწიფო დამოუკიდებლობის დაკარგვამდე. Ასე სამს ავტორს და ეს რწმენა სულაც არ გულისხმობს გვარიშვილობით, ჩამომავლობით, ბრიყულ თავმოწონებას თუ ამპარტავნებას. Მას აზრადაც არ მოსდის თქმელის ხსენებული ფენის ერთი ნაწილის ფუქსალატობა. Ფუჭი ყოფა, თვით თავქარიანობა, გადაგვარებაც კი, მაგრამ იმასაც ნათლა წარმოაჩენს, რა ფასდაუდებელი საგანძური დაკარგა ქართველმა ერმა საზოგადოების იმ უკეთესი ნაწილის ყოვლად უგუნური და გულხრეცი განადგურებით. Იმ 16 დედაბერში 5 სორბონა ჰქონდა დამთავრებული და 6-სა თუ 7 ევროპის დედაქალაქებში დიდხნობით ცხოვრება მოუხდა. Ეს მე-19 საუკუნის მიწურულისა და მე-20-ის პირველი მესამედის თაობაა. Სულიერი ცხოვრების ტონის მინცემი და უცდომელი ეტალონი, რომლის სულიერპირად მოსპობის ლოზუნგი თავდაპირველად შედარებით ფრთხილად შემოაპარეს იდეოლოგებს გადაყოლილმა დილეტანტებმა, რომელთაც 120 წელი მონობის შემდეგ ქართველი ერისთვის ღმრთივ ნაბოძები და მოუკიდებლობა სოც თავრობანას თამაში წააგეს. 1921 წლის მომდევნო ხანებში ცინიკური გულახდილობით გადმოისრულეს იმ დილეტანტთა იდეურად მოძნე ვამპირებმა. ოჯახური და ნათესაური გარემო ცხადია თავის დახსასვამს გორას პიროვნებას. Ეს არის მისი საფიქრალი, მისი მოგონებების მთავარი თემა. უგრძესი გზის პირველ ასეულ კილომეტრებზე. Ყრმობის ასაკიდანვე იცის მან, რომ მისმა წინაპრებმა სიცოცხლე სამშობლოს შეალიეს. Რომამ ელიტარულ გარემოში, ღირებულებათა სკალაზე, უპირველესი მნიშვნელობა მიეწვეოდა ადამიანის ღირსებას, გონიერებას, თავდაოგებას, პატიოსნებას, ვაჟკაცობას, სამართლიანობას. Იმ სათნოებას, რომელთა გარეშე კაცობრიული არსებობა საერთოდ აზრს დაკარგავდა. Იაგორ კარგარეთელმა პაპამ ქაღალზე დამიწერა, თავთით კედელზე გამიგრა. Ღმერთო არ მომაკლო გასაჭირი, რომ სული ვწვართო, მაგრამ ისეთი გასაჭირი, რომ მიჭირდეს მხოლოდ მე. ნიადაგ მსგავსი შეგონებებით მოძღვრავდა გორას ბაბუამისი. Აი ეს არის კიდევ ერთი ორიენტირი ჭაბუ ამირეჯიბის ცელ რომანში გზის გასაგნებად. Ამ პრინციპებით ზრდიდნენ მის წინაპრებს, ამავე პრინციპებს გულისხმობდა მემკვიდრეობით მიღებული სისტემა, რომელსაც გორას აზრდისას ემყარებოდნენ პაპა, მამა, დედა თუ სხვა წევრები დიდგვაროვანი ოჯახისა. Მუდმივი კვეთება საკუთარ თავთან. Და თათუთაშხიათ კარგად ახსოვს, პარალელის გავლება არ გაუძნელდება, სულის მუდმივი წვართვა.
ყოფნისთვის წვართვა, ანუ წვრთნა, ნიადაგ შემართული ყოფნა და თავგადაკლული ბრძოლის ხვედრთან ჭიდილის მიზნის მისაღწევის. Საქმეთა აღსრულების დაუოკებელი ჟინი, აი ის თვისებები ბალღობიდანვე რომ გამოუმუშავდა გორამ ბორგალს, და განგებამ თითქოს ისე ინება, რომ ხსენებულ თვისებათა სარეალიზაციოდ უმჯობეს პირობებშია ცხოვრა ამ კაცს. Სიტყვა უმჯობესი რა თქმა უნდა პირობითად ვიხმარე, რადგან გორა 1924 წელს დაბადებული ჩანს, იმ ალბედიცსა და საბედისწერო წელს, რომლის რაობა ყველას კარგად მოგვეხსენება. უსამართლობასა და ძალადობაზე დამყარებული რეჟიმი, გორას ცხოვრება ძალადობის აქტით დაიწყო, გვამცნობს ავტორი. იმიტომ რომ განმარტავს თვითონვე, ცხოვრება ის არის, რაც გახსოვს, დანარჩენი უბრალოდ არსებობაო. ხოლო პირველი, რაც გორას თავისი ბავშვობიდან ახსენდება, სწორედ ძალადობის აქტია, მათი ოჯახის ჩხრეკა და აძიოგება, 24 წლის აჯანყებასთან დაკავშირებული. ძალადობისა და უსამართლობის ვითარებაში მიედინება მთელი მისი ცხოვრება. იმიერ პოლარეთიდან გამოქცევისას, გორა უკვე 60 წელს მიტანებულია. ამ ასპექტით სულ სხვაგვარად მოიაზრება გორას ბორგავი ცხოვრება, გამუდმებული გაქცევები, დაუსრულებელი ხეტიალი, რატომ გავრბივარ ხოლმე. ამგვარია ერთ-ერთი იმ მრავალ კითხვათაგან საკუთარ თავს რომ უსვამს, და ამ კითხვის პასუხიც ნიშანდობლივია, გავრბივარ სიცოცხლისთვის საყოველთაო ტერორის პირობებში თავისუფლება რომ დავიმკვიდროო. ფიქრობ, აქ შინაგანი სულიერი თავისუფლება იგულისხმება, რადგან ზემოთად სიტყვა ამ მხრივ დიდი სხვაობა არც იყო პატიმრის ყოფასა და გარეთ ყოფას შორის. ამ მოსაზრებას ისიც უნდა ადასტურებდეს, რომ უკანასკნელად გორა სწორედ თავისუფალ ცხოვრებას გაექცა, საქართველოდან კვლავ ციმბირში გადაიხვეწა საკუთარი ნებით. სიცოცხლისკენ თავისუფლებისკენ თავგადაკლული სწრაფვა ამბავთა მთხრობელის განუშორებელი იდეალია, რომელსაც არსებული რეჟიმის პირობებში აღსრულება არ უწერია. ყოველი გაქცევა, ყოველი ძალისხმევა ფაქტიურად მარცხით მთავრდება. აქ უკვე შეუფარავად არის ნათქვამი ის, რაც დათა თუთაშხიაში მინიშნებებით იყო გამხედილი. იმიტომ რომ კაცმა რომ თქვას, მაშინ თითქმის ყოველი დონის მკითხველი კი ხვდებოდა, რომელ დროსა და რომელ რეჟიმსაც გულისხმობდა ვითომს მეცხრამეტე საუკუნის დროინდელ ამბავთა მომთხრობელი ავტორი, მაგრამ დათა თუთაშხია ამ ეპოქაში დაიწერა და გამოქვეყნდა, როდესაც მსგავს საკითხებზე ღია საუბარი საერთოდ შეუძლებელი იყო, და ისევე როგორც დათა თუთაშხიას ცხოვრება, მხოლოდ და მხოლოდ შინაგანის სულიერი გამარჯვებით, ძალადობისა და უსამართლობის ვითარებაში მიედინება მთელი მისი ცხოვრება. იმიერ პოლარეთიდან გამოქცევისას გორა უკვე 60 წელს მიტანებულია. სათქმელი უკეთ რომ გამოიკვეთოს, ჩემს თავს უფლებას მივცემ ერთი ლიტერატურული პარალელი მოვიშველიო. რა არის ვაჟა ფშაველას საუკეთესო პოემების, ალუდა ქეთელაურისა და სტუმარ მასპინძლის არსებითი მხარე? ცხოვრებისეული დამარცხება და სულიერი გამარჯვება და აღზევება, იდეალის გამარჯვება, სულიერი ზეობის დასტურია ორივე პოემის ფინალი, ორივეგან მთაზე სრულდება სურათები, ხოლო მთა მოგეხსენებათ ზეცის სიმბოლური სახებაა. მაგრამ კაცობაც ის არის, ცხოვრებისეულმა წარუმატებლობამ ხელი არ აგაღებინოს ხვედრთან ჭიდილის, მიზნის მიღწევის საქმეთა აღსრულების დაუოკებელ სწრაფვაზე. მუდამ კეთებასა და ბრძოლაზე სწორედ ეს ასულდგმულებს გორას. ეს არის მისი ცხოვრების აზრი, ამიტომ მართალია გძნობს, რომ ჟამი მიღწევისა დაუდგა, თუ უახლოვდება, მაინც გულდაჯერებული უმეორებს თავის თავს. ჯერ არ მოვკვდები, მნიშვნელოვანი საქმე მაქვს დასამთავრებელიო. ეს მნიშვნელოვანი საქმე არის მანამდე გაუგონარი რამის აღსრულება, იმიერ პოლარეთიდან ციმბირის რკინიგზამდე 2000 კილომეტრის დაძლევა. საზარელ პირობებში, როდესაც 60 წელს მიტანებული ბერიკაცი ცალკერძს გაუსაზრის ყინვას, პურგას, შიმშილს, მკვლელებს, უგზო გზას უნდა გადაურჩეს და ცალკერძს იმაზე იზრუნოს, როგორ აურიოს გზაკვალი მის დამსმენებს. უკანასკნელი ფრაზები ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ორიენტირი უნდა იყოს რომანის მართებულად გაგებისათვის. მთელი სიცოცხლის მანძილზე გაძარცული და დევნილი, მოწალათედაგან შეჭირვებული კაცი ამბობს ამას და კიდევ ერთხელ მიგვანიშნებს იმ მარადიულ ჭეშმარიტებას, რომ ამ ქვეყნად ღირებულია არა დალხენილი ცხოვრება, არამედ სულიერი სიმაღლე, რადგან იმგვარი საქმე, რომელიც
არ დაიკარგება ადამიანებისთვის დარჩება, მხოლოდ და მხოლოდ სულიერი სიმაღლის მქონე პიროვნებამ შეიძლება აღასრულოს. Paraleli. Da chems shemdgomat mozmesa chemsa sizneli gzisa gauadvildes. Ogrund chven mkitkveleps gmartebs niada gvaxsodes erti ram. Khsenebuli sulieri simagli sapekhurambe axsla tsignebshi tsasakitqi romantikuli ambavi ar aris. Arams da arams. Es ari zemotkmuli rom gavimeorot niadak shemartuli qopna, tavgadakluli brzola sakutar tavtan. Da sakutar khvetrtamats mudmivi chidili da miznis migzevis sakmeta axsulebis dauokebeli jini. Martokatsobis gamots vtkvat chota ram. Eses tsqevlakruliani sakitkhavia da amastan dakavshirebit iknem gagvexsenebina erti igavi. Budas tsxovrebis legendat kceuli. Ambis momtkhobel tkhzulebashi rom aris shesuli. Katsa visme sami megobari khavda. Ამდგან ერთი უსაყვარლესი იყო მისთვის, მეორეც უყვარდა და მესამეს ნაკლებ ყურადღებას აქცევდა. საზარელი დღე რომ დაუდგა შეძრწუნებულმა ჯერ უსაყვარლეს მეგობარს მიაკითხა მიშველეო, მაგრამ იმან აღარ ვარ შენი მეგობარი, ათ სხვანი მყვანან მეგობრებად. ერთადერთი ის შემიძლია შესამოსელს გაგატანო. მეორე მეგობარმა ჩემი საზრუნავიც მეყოფა შენთვის არ ცალიაო. ცოტას გამოკვები და მერე შენი თავისა შენიციო. Ხოლო მესამე მოწულებულმა, კვლავაც შენი განუშორებელი მეგობარი ვარ, თუ რამ კეთილი გიქნია ჩემთვის, სარგებლით მოგიწყალ. შენი ჭირის მოზიარე ვიქნები, არ მიგატოვებო. პირველი მეგობარი ნიშნავს ნივთიერ ქონებას, მის მიერ მოძებული შესამოსელი სუდარას. მეორე მეგობარი ნიშნავს მახლობელ ადამიანებს, რომელნიც სამარემდე მიაცილებენ და შემდეგ თავის გზას ეწევიან. მესამე მეგობარი ნიშნავს კაცის სულს. Შიშობ სიტყვა არ გამიგრძელდეს, მაგრამ მაინც უნდა დავზინო ამ თვალსაზრისი შორეულ გამოძახილად მეჩვენება რუსთაველის, თუ თავი შენი შენ გახლავს, ღარიბად არ იხსენიებიო. გავითვალისწინოთ, რომ აქ ღარიბი გაჭირვებულ უქონელ კაცს კი არ ნიშნავს, მარტოდ მყოფს ნიშნავს. Სად იყვნენ ეგზისტენციალისტები, როცა ეს ყველაფერი იქმნებოდა? Მაგრამ მოდით გორას დაუბრუნდეთ. მთელი სიცოცხლის მანძილზე მარტო ხარ. ეს სიტყვა საკუთარ თავს და იქვე აზუსტებს, ჩვენ მარტო არა ვართ, მე და შენ ერთად მივდივართ ორნი, გორა და გორა. დანარჩენი გულისხმიერმა მკითხველმა თავად გაიაზროს. გულისხმიერ მკითხველს ისიც მართებს, საგანგებო ყურადღება მიაპყროს რომანის ფინალს, უკვე ბოლო თქმას. აქ გადმოცემულია ავტორის ერთობთავისებური თვალსაზრისი, რომელიც კორიდას შეეხება. Sad ესპანური კორიდა და სად გორას თავგათასავალი, მათ შორის კავშირის დასამყარებლად, პარალელის გასავლებად, აზრის გვარიანი ძალისხმევაა საჭირო. Ჯერ თვალსაზრის გავეცნოთ. ვიდრე ხარი გამოიჭრებოდეს ასპარესზე მხოლოდ კაპიადორები და ბანდერილეროები დასეირნობენ და საუბრობენ. ამ დროს ასპარეზი წარმოსახავს ადამიანთა ერთა სახელმწიფოთა მშვიდობიანი ურთიერთობის სამყოფელს. Ჩვენს დედამიწას ზედ მცხოვრები ხალხებით გაჭედილი ამფითეატრები წარმოსახავს კაცობრიობას ერთ რომელიმე მონაკვეთში. ხვალ ამ ადგილს სხვა კაცობრიობა დაიკავებს, ზეგ სხვა და ასე. მაგრამ მარადის იქნება იქ ყველაფერი ცვალებადია. Გარდა იმ ქვევრცნობიერი მოლოდინისა, რომ ასპარეზზე ბნელეთიდან ვიღაც მოძალადი უნდა შემოიჭრეს და არსებული ჰარმონია ქაოსად აქციოს. ხარის შემოჭრის შემდეგ სიმბოლიკა ამგვარ სახებს იღებს: შემოჭრა, მოგერიება, გაქცევა, გამოდევნება, დამარცხება, გამარჯვება. ეს ბრძოლა რაღაცის დასასრული და ახლის დასაწყისი. უხეში ძალის ზეიმი და მისივე სიკვდილის სათავე, მოკვდინების მსვლელობა. და ასე გრძელდება უსასრულოდ, მაშასადამე რა არის კორიდის დედაასრი. Ამაოება, ამაოებათა. Ამაოება, ამაოებათაო. 30 საუკუნის წინათ ღაღატყო ბრძენმა ხელმწიფემ. Ну თუ მხოლოდ ეს. Ამ ზარდამცემი კითხვის პასუხს ყოველმა კაცმა საკუთრი უნდა მიაკვლიოს. Რევას თვარაძე. წინათქმა. Ამ წიგნის მთავარ გმირს, ანუ როგორც კრიტიკოსები იტყვიან, პროტაგონისტს, ორი გვარსახელი აქვს. Იაგორ კარგარეთელი და გორამ ბორგალი. პირველი ნამდვილია, მეორე შერქმეული.
Чем снобиребаши, орда мед гварсахелиани адамიანი და ნაშავეთა სამყაროს განეკუთვნებიან. Იაგურ კარგარეთელმა. Მართალია თავისი სიცოცხლის მანძილზე სხვადასხვა გვარსახელი ატარა, რადგან დამნაშავეთა სამყაროში ირიცხებოდა. Მაგრამ გორამ ბურგალი ჯერ კიდევ იმ დროს შეერქვა, როცა მისი დამნაშავეობა მურაბების პარვას არ ცილდებოდა. Ამ საქმეში მას რეციდივისტიც კი შეიძლება ეწოდოს. Გამოგონილი სახელი ვერაფერს უშველიდა. Ხსენებული დანაშაულის ჩამდენი ოჯახში მხოლოდ გორა გახლდათ. Მოპარვა იმ შემთხვევაშიც კი ბრალდებოდა, როცა ცოდვა არედო და რაიმე მიზეზის გამო საჭმელს ჩვეულებრივზე ნაკლები მადიანობით შეექცეოდა. Ბორგალი განსაკუთრებული მოუსვენრობის გამო პაპამ შეარქვა. Ხნოვანობის მიუხედავად სპორტული აღნაგობის, რაინდული გარეგნობისა და მიხრამოხრის კაფანდარა მოხუცმა. Წასულში მხედრობით, ჩუბინობით, თავაწყვეტილი ხინებითა და ლამაზმანთა კულთაპყრობით ფართოდ ცნობილმა პიროვნებამ. Შვილიშვილი დაწყებით კლასებში, სკოლაში და სკოლიდან პაპას დაჰყავდა. საზოგადოებაში გავრცელებული იყო არც თუ უსაფუძლო ეჭვი. მოხუცმა ეს მოვალეობა იმიტომ ითვირთა, რომ ხალხისთვის ემცნო, თავად როგორი მარდი, ლამაზი და ჭკვიანი იყო ბავშვობაში. Ანუ ისეთი, როგორადაც მას თავისი შვილიშვილი მიაჩნდა. Papa შვილიშვილის მსგავსება მართლაც გასაოცარი იყო. Კარგარეთლის თანაკლასელებს ეს რა თქმა უნდა შეუმჩნეველი არ დარჩენიათ. Ისიც გაიგეს, რომ პაპას იაგორი ერქვა და გორას კი ეძახდნენ. Მაშინ შვილიშვილსაც გორა შეარქვეს და ვინაიდან ბიჭს მეტსახელი არ უთაგილია, შერჩა და შერჩა. Ამის შემდეგ უსაზღუდ ამაყმა და ბედნიერმა პაპამ თავისი არსებობის ერთ-ერთი მისია აღსრულებულად ჩათვალა. Გორას ტარებას თავი მიანება. Საბაბად ის გამოიყენა, რომ ესოდენ ყოველმხრივ შემკული ბავში სიბზნის ტაძარში მარტოც მშვენიერად ივლიდა. ბიჭის ახალმა სახელმა ოჯახში შემოაღწია და ფეხიც მკვიდრად მოიკიდა. მეტსახელის გამარჯვება პაპა გორას მოცადეობის გარდა შესაძლოა იმანაც განაპირობა, რომ გორა თავისი ახლო ნათესაობის ახალ თაობაში ერთადერთი მამაკაცი ბრძანდებოდა. Იყო ამ საალერსო სახელში რაღაც იდუმალი და ღირსეული. გორა. Არც იმას დასჭირვებია დიდი დრო, რომ ბორგალს სკოლაში შეეღწია და დამკვიდრებულიყო. Მასწავლებლებშიც უზუსტეს მეტსახელად მიიჩნიეს და როცა მოუსვენრობისთვის დატუქსვა ენებად, ბავშვს ბორგლობით მიმართავდნენ, ხოლო შექებისა და წახალისებისთვის გორობით. ერთხელ ფიზკულტურის ახალმა მასწავლებელმა გვარსახელი ჰკითხა: გორამ ბორგალიო. Მიუგო ბიჭმა და კიდევ რამდენიმე წლის შემდეგ ზოგიერთს მისი ნამდვილი გვარსახელის გასახსენებლად პაუზა სჭირდებოდა. Ამასთან დაკავშირებით იაგორ უფროსმა საკუთარი ცხოვრების მეორე მნიშვნელოვანი მისიაც აღსრულებულად ჩათვალა. მზისაქვეშე თავის მაგივრად მოვლენილი კაცი დაინამდვილა. ხუთი წლის გორას ერთი რამ შეემთხვა და დაახსოვდა კიდეც. მისთოთო მეხსიერებაში ყველაფერი დაწვრილებით და ნათლად ჩარჩა. Რადგან იმ შემთხვევამ სწორედ გორაზე მოახდინა ყველაზე ღრმა შტაბიშტილება და დიდი ხნითაც დაუტოვა კვალი. მოგესენებათ რევოლუცია, კინოსეანსი როდია, რომ დაიწყოს და წინასწარ ცნობილი საათნახევრის შემდეგ დამთავრდეს. Იგი კომეტას ჰგავს, უზარმაზარი კუდი იცის, გორასთვის იმ კუდის დასაწყისი იყო 1920-იანი წლების გვიანი შემოდგომა. ღამის 3 საათზე გორა ანდბინას 4 ფორმიან ნაგანიანი კაცი ესტუმრა. Გორას мама, ერეკლე კარგარეთელი, ქალაქ გარეთ იყო იქაური სახლის საქმეებზე. Მოსულებს ერეკლეს დარდი ამჯერად არც ახონდათ. Მის ძმას ეძებდნენ პროფესიული რევოლუციონერი და პოლიტიკური მოღვაწე იყო გორას ბიძა. ეროვნულ დემოკრატიული რუსეთის ჯარების შემოსვლის მიმართ საკუთარი დამოკიდებულება ერთობ მძაფრად გამოამჟღავნა. ჩეკისტები დაეძებდნენ. Მისი მოკლისთვის ფულადი ჯილდოც კი იყო გამოცხადებული. Კარგარეთლები 6-7 ოთახიან ბინაში იდგნენ, ყველა ოთახი და სათავსო გაიჩხრიკა. ჯერი საძილეზე მიდგა. Იგი გორას ეძინა. Დედა ჩეკისტებს დახვდებოდა ოთახიდან ოთახში. Შინ სხვა არავინ იყო, საძილეში შევიდნენ. ტანსაცმლის კარადიდან, უჯრებიდან, სანდუკებიდან. Ყველაფერი გადმოიყარა და იატაკს მოეფინა. ჩხეკავმა შარლი ჯიბიდან დიდი კაუჭიანი ბასრის სასლავიდან ამოიღო და გაშალა. Ის დანა, მე კომეტის კუდის ნაწილი მგონია.
Ჩხრეკავი რევოლუციაში პირდაპირ ვენახიდან იქნებოდა მოსული, დიდარი გლეხის მოჯამაგირეობიდან, ან საკუთარი, მაგრამ პატარა ვენახიდან. დიც ვერ შელეოდა, წამოეღო. შემოხვა და გადასაგდებად ვეღარ გაიმედა, ჯიბით ატარებდა. ხიდი სჭირდებოდა თავისი წინაპრების ნაპირისკენ გადადებული ბოგირი. გაშალა დანა. ზეწარი ფრთხილად აკეცა, ძალიან ფრთხილად, რომ ბავშვი არ გაეღვიძებინა. დანას ლეიბის წიბოზე კაუჭი მოაკიდებინა, გამოუსვა და თავიდან ბოლომდე ჩაარღვია. წრელი იქნებოდა ოხერი, მატლში ძალიან ფრთხილად შეყო ხელი. ეგ არის ძებნას რომ მიყვა. ალბათ მიგნების აზარტმა სიფრთხილე მოუდუნა. სული აუფოფინა. გორა ხელის ფათურ ბორიალმა გააღვიძა. ვეებატორი ქვემოდან მუჯლუგუნით სცემდა. გაეღვიძებოდა, მაშრა იქნებოდა, წამოჯდა. ნათურის მრუმე შუბზე ჩუმად მტირალი დედა დაინახა. იქვე საწოლთან ვიღაც შავგვრემანი კაცი ჩაჩოქილიყო. ცალი ხელი გორას ლეიბში იღლიამდა შეეყო, მეორეში მბზინავი კაუჭიანი დანა ჰქონდა. ზღურფსიქიდან სამი უცნობი მამაკაცი თვალებს აბრიალებდა. დედიკო მუცელი გამიჭრეს, დაიხმირა გორამ. ის მოფუთფუთე მატყლი საკუთარ ნაწლავება თუ მიიჩნია. რაღა გააჩუმებდა, ისეთი კივილი მორთო. ჭაღმა ქანაობა დაიწყო. ქალებთან და ბავშვებთან ურთიერთობას ძალადობაში და ხელოვნებული მამაკაცებიც კი სათოფეზე ერიდებიან. ასეთი შეხვედრების შემთხვევათა უმრავლესობაში უკუქცევით მთავრდება. მამაკაცის ბუნებაში რაღაცა არის ქალის კივილსა და ბავშვის ცრემს, რომ ვერ უძლებს. ის მჩხრეკავები მაშინ საქართველოს ბოლშევიკურ ხელისუფლებასავით 7 თუ 8 წლისანი იყვნენ. პრაქტიკა და დახელოვნება აკლდათ. დამსჯელი ორგანოების პრესტიჟის გრძნობა. ალბათ გორას კივილმა ჩაუხშო და ისეთი სისწრაფით მოცუცხეს, რომ სადარბაზოში გამავალ კართან ლამის ზედახორა შეიქმნა. ყურადღების ღირსია ისიც, რომ საქართველოს გასაბჭოებამდე იმ სასხლავ დანას გასხვლის დანიშნულება ჰქონდა და სხლავდა. მერე კომეტის კუჩში ბორიალი ეხვედრა. ვას გამოეგზა. მძინარე ბავშვის ლეიბი გამოფატრა და შემდგომში ვინ იცის კიდევ რა ცოდვები დაიდო. ამაბის შემდეგ 18 წლის სასაკამდე გორას ჯერ 2-3 კვირაში ერთხელ და მერე უფრო იშვიათად ის შემთხვევა ესიზმრებოდა თუ ელანდებოდა. იმავე ფრაზას გახკიოდა და ხანდახან ალბათ შიშისგან ლოგინსაც ასველებდა. გამოდის, რომ გორას ცხოვრება ძალადობის აქტით დაიწყო. რა სიქმს კაცი! ასე დროში ინება წერათმწერელმა გორას გაჩენა. გორაზე შეიძლება ითქვას, რომ უაღრესად ხანგრძლივი ცხოვრება გაიარა, რადგან ყველაფერი ახსოვდა, რაც პირადად მის სიცოცხლეში თუ ირგვლივ მოხდა. ამასთან დანახვის უნარიც ერთობ თავისებური არ გუნა განგებამ, სახელდობრ, ამიტომ მოექცა იგი ჩემი ყურადღების ცენტრში, თორემ გორასთანა წარსულის მქონე ადამიანებს სხვებსაც ვიცნობ. აკი ვთქვი, საზოგადოებრივი კატაკლიზმები გონსასიერო ბიოგრაფიებს მრავლად სტოვებენ მეთქი. კარი პირველი. იყო მშვენიერი დრო, როცა ბანაკის ყოველ ბარაკში, ყველაზე თვალსაჩინო ადგილზე ეკიდა სტამბურად დაბეჭდილი, ჩარჩოში ჩასმული და ბუზების ექსკრემენტებისგან შუშით დაცული საპატიმრო ადგილების შინაგანაწესი. ეს სიტყვა ვეებასოებით იბეჭდებოდა, უფრო პატარებით უფლებები და მოვალეობები, და ქვემოთ ტექსტი, რომელიც სამი მუხლისგან შედგებოდა. პატიმარს აკრძალული აქვს, პატიმარი ვალდებულია და სასჯელის ზომები. უფლებებისა არაფერი ეწერა, რადგან პატიმარს უფლება სრულიად არაფრისა ჰქონდა. ყველაფერი აკრძალული იყო და როცა ყველაფერი აკრძალულია, მაშინ ყველაფერი ნებადართულიც არის. ასეც გახლდათ, ყველაფერი შეიძლებოდა და ამის გამო იყო ის დრო მშვენიერი. ამაში ცუდი არაფერია. განა ვინმე სადმე, როდისმე, ვისთვისმე და რისამე უფლება ნებაყოფლობით მიუცია? უფლება შეიძლება მოიპოვო, მიიტაცო, მიითვისო, გამოსძალო, ეშმაკობით ჩაიგდო ხელში, მოიპარო, მაგრამ თუ ჭკუათ ყოფილი ხარ, საჩუქრად არ უნდა მოელოდე. რადგან ისტორიამ დაამტკიცა, სავარძელში მჯდომი მუცელზე მოხოხიალეს, პაღურის მეც არაფერს უბოძებს. ასეთი შეხედულების შექმნა-შემუშავება ზემოხსენებული განაწესის არსებობა მოიტანა და ამიტომ ბანაკებში ყველაფერი შეიძლებოდა, გარდა ადამიანების მიერ ადამიანის ექსპლუატაციისა. ამის უფლება მხოლოდ ჩეკისტებსა და კანონიერ ქურდებს ჰქონდათ. იგულისხმება პატიმრის გამოყენება უმძიმეს სამუშაოებზე და შინათუ ხელზე მოსამსახურეებად, ანუ ლაქიებად. სამწუხაროდ დასაბამი თვე ცნობილია,
რომ ბოლო ყველაფერს აქვს და იმ პერიოდმაც გაიარა, როცა ყველაფერი შეიძლებოდა ბანაკების მთავარმა სამართველომ განიზრახა. პატიმრებისთვის უფლებები მიეცა. Goran Borgali ირწმუნება, რომ უფლებების მინიჭების პროცესი საქართველოს უშიშროების სამინისტროს შინაგან ციხეში პირველმა წამოიწყო ამ ციხის ექიმმა ხაზაძემ. Მისი, ანუ Goran Borgalis თანდასწრებითა და ვაირომ უნებლიე მონაწილეობითაც. Ასე ყოფილა. Გაიღო ორადგილიანი საგნის კარი. Ზედამხედველმა ხაზაძე თავისი ყუთიან შუშებიანი ფერშლით შემოუშვა. Საკანში უმასპირტის სურნელება დატრიალდა. Ციხის მედპუნქტს სადიზინფექციო მასალებით მაშინ ნორმალურად ამარაგებდნენ, ამიტომ ბატონი ხაზაძე გამუდმებით უფრო ხაშ-ხაშა გახდა, ვიდრე ეს ალბინოსაც კი შეჰფერის. „აა, მობრძანდით ბატონო ექიმო, მობრძანდით, კეთილი იყოს თქვენი ფეხი.“ ხმამაღლა მიესალმა საკნის მეორე მდგმური გვარად კუპატაძე, რითაც დისციპლინა უხეშად დაარღვია. შინაგან ციხეებში მხოლოდ ცურჩულიანება დართული. Хмит лапараки ту სხვა სახის რაიმე ხმაური საჯარიმო იზოლატორით მთავრდება. განრისხა ხაზაძე და ჩურჩურით კითხა: „რას უჩივით?“ „იღბალს ბატონო ექიმო, იღბალს.“ ხმითვე მიუგო კუპატაძემ, რაზეც ექიმმა, ზედამხედველმა და ყუთიან შუშებიანმა ფერშალმა ერთდროულად დაიშიშინეს: „თქვენ? თქვენ?“ ახლა გორას შეეკითხა ხაზაძე. „მახველებს ბატონო ექიმო, ძალიან მახველებს.“ წაიჩივლა გორამ ყასიდად. ხაზაძე ზედამხედველს მიუბრუნდა და უთხრა: „ახველოს ამა, ახველოს.“ თქვა და წავიდა. პატიმარმა დახველების ანუ ხმაურის უფლება მიიღო. ასე დამთავრდა ექიმის ყოველკვირეული ვიზიტი. თითქოს არაფერი, მაგრამ მის მიერ ნათქვამა ფრაზამ დიდი მითქმა-მოთქმა დავა კამათი და ცხარე დისკუსიები გამოიწვია. სულ სამიოდე დღის შემდეგ ბერინგის სრუტიდან სახელმწიფოს დასავლეთ საზღვრამდე ყველა საპატიმროსა და ბანაკში დაიწყო ამ მოვლენის ღრმა ანალიზი. ინტერესი თემის მნიშვნელოვნობით იყო გამოწვეული, ხოლო გავრცელების ტემპი იმ ცნობილი და ელემენტარული ჭეშმარიტებით, რომ ვერც ერთმა სახელმწიფო თუ კერძო ინფორმაციის წყარომ ვერ უზრუნველყო ცნობის გავრცელების ისეთი სისწრაფე, როგორსაც საპატიმრო ადგილებმა მიაღწიეს. კვლევის საგანი თავიდან ის იყო: ისეთ გამონაკლის ხაზაძე თავისი ინიციატივით დაუშვებდა თუ არა? ამ საკითხზე საყოველთაო ვაზის შედარებით იოლად შემუშავდა. არ დაუშვებდა. დავალება შეასრულა. ეს რომ ცხადი შეიქმნა, მაშინ ანალიზი იქი წარიმართა, თუ რა უნდა მოხოლოდა ამას. აზრი გაიყო. ერთნი ამბობდნენ: უარესი იქნებაო, ოპტიმისტები: „რეჟიმი შემსუბუქდებაო.“ სკეპტიკოსებმა იმარჯვეს: ხაზაძის ამნისტიას ბელადის გარდაცვალება მოყვა. ბელადის გარდაცვალებას ბანაკების სისტემაში შპოთი გაფიცვები და აჯანყებები. ახალმა ბელადმა საქმე ასე წინ ვერ წავაო და ხაზაძის წამოწყებული დემოკრატიზაციის პროცესი სრულყო. ეს იმით გამოიხატა, რომ ბანაკებში აქტივი საბჭოები დაარსდა. პატიმარმა ამ საბჭოებში სხვა პატიმრების არჩევის უფლება მიიღო. ამის შედეგად ამომრჩევლებმაცა და არჩეულებმაც შინაგანაწესის განუხრელი აღსრულების ფუნქცია იკისრეს და აქედან გამომდინარე დაბეზღების ვალდებულებაც. დასმენის უფლების გამოყენებამ თითქმის საყოველთაო ხასიათი მიიღო, რადგან პროცესის შემდგომი საფეხური იყო პირობით ვადამდე გათავისუფლების პერსპექტივა. პატიმარმა ყველაფერი იცის. შინაგანაწესის ახალ ტექსტში მეოთხე მუხლი გაჩნდა: „პატიმარს უფლება აქვს შავად თეთრზე ქაღალდზე“ და გაცილებით ლამაზი შრეფტით იყო დაბეჭდილი, მაგრამ ბუს საწინააღმდეგო შუშები მაინც აიღეს, რადგან მათი დამსმენთა მიმართ ცივი იარაღად გამოყენების შემთხვევებმა კატასტროფულად იმატა. აირია მონასტერი. ძალზე სერიოზულად აირია. ასე იმიტომ მოხდა, რომ პატიმარს უფლებები მიეცა. ასე იცვალა სახეთ ბანაკმა. გორან ბორგალი 40 წლის ასაკამდე, ანუ ახალგაზრდობაში, ანუ მაშინ, როცა ყველაფერი შეიძლებოდა, იმიტომ რომ ყველაფერი აკრძალული იყო, რამდენიმეჯერ იჯდა. ბანაკებიდან რამდენჯერმე გაიქცა და რამდენიმეჯერ სწორედ ამისთვის იჯდა, თორემ ძირითადი ნასამართლობა ერთი ჰქონდა. სხვა დანაშაული, მიუხედავად იმისა, რომ გულხელდაკრეფილი არ ყოფილა, ვერავინ ვერაფერი დაუმტკიცა. მხედველობაში თუ არ მივიღებთ სისხლის სამართლის კოდექსის გარკვეული მუხლების უგულველყოფილ ყოფას, რაიც ყოველნაირი გაქცევის აუცილებელი თანამგზავრია.
Samos cels mitanebul ma rusechi, ragat chaidina, tavi ise banakshi amoqo. Rotsa zemuaqzer vitarebas daagvirda. Im daskunamde mivida rom tugi gaktseva saertot saidan me iqo sajiro, ratqonda soret akedan unda gaktseuliqo. Ai amareuli monastridan da saxeldobr amsi shoridan. Shoreuli aghmosavletis kinigzis magistrals sori khazit 1500-1700 kilometri dashorebuli. Imier polarului banakidan. Gora nahevartzalitsa semzadeboda. Aseti gaktsvebi ishviatia vinaidan amdeni khnis ganmavlobashi mzadebas vigatsa ikneba shenishnavs da rogorc kartvelebi itqvian kargad meqolde. Mzadebis gegma da kharisxi goras mier tsarsulshi shezenil umdidres gamotsdileba savsebit etanadeboda da shetsdoma rasatkmelia kharvizits ki aranairi daushvia. Amas shemdgomshi davinakhavt. Kasakcevi gza gora samushao adgilma aponina. Sakme ase iqo. Rodesats ak magaro, gamamdidrebeli fabrika, personali sacovrebeli daba da sva autsilebeli nagebobebi shendeboda. Aigo sakvabe tavisi tsvalsakachita da kolektorebit. Tavdapirvelad patimarta kontingentis gamoqeneba ganzrakhuli ar qopila. Am sajiroeba mere ichina tavi da patimarta sacovrebeli zonats ashenda. Ert-erti baraki zet kolektorze დაიდგა. Გორამ პოლარული ზაფხულის პერიოდში ქვის სამტეხლოზე ხელსაწყოს მეკუჭნავედ იმუშავა. იქ შემოდგომიდან დიდი ყინვების გამო მუშაობა წყდებოდა და გორამ ახლა ბარაკში პატიმრების პირადი ნივთების მეკუჭნავეობას მიყო ხელი. ეს პრივილეგირებული თანამდებობა მას სიბერემ მეორე ჯგუფის ინვალიდობამ და საიმედოდ მიმალულმა ასმანეთიანმა მიანიჭა. გაზაფხულზე სამტეხლოში მუშაობა განახლდა. Ახლა უკვე ბრიგადირებმა მოითხოვეს გორაზე უკეთ იქ ვერავინ გემსახურებაო. გორამ ამ მეკუჭნავეობას ვერ დავთმობ ორივეს შევითავსებო, უფროსები დათანხმდნენ. ბანაკი ცხელი ჰაერით თბებოდა. გორას საკუჭნაოში გათბობის მილი ბარაკის ქვემოდან ამოდიოდა. ამის მიხვედრას, რომ იატაქვეშ კოლექტორი უნდა ყოფილიყო, არც თუ დიდი ნიჭი უნდოდა. გორამ ორიოდე ფიცის აყრა და ჰიპოთეზის შემოწმება წინა ზამთარსვე მოახერხა. Varaudi da dasturda. Kolektori iqo da banakis garetas gadioda. Gakhva. Zonis mavtul khartebidan 30 metris dashorebit tujis khupit dakhuruli chats iqo. Amis nakhvan goras tavshi gaktsevis bzqinvale gegmashva. Igi mukhlebze daetsa, khelebits adaghapkhro da chis khups shekhqaqata khmerto didebulo. Aha, abara aris es. Ჯერ ასეთ მშვენიერებას მომანიჭებ, ყულში თავს გამაყოფინებ და მერე მსაყვედურობ, ეს რა ჩაიდინეო? ყოველივე ამას უნდა დაერთოს, რომ ბანაკის ადმინისტრაციას გაქცევის ამგვარი საშუალება მხედველობიდან ჰქონდა გამორჩენილი. საერთოდ იმ გადასაკარგავიდან გაქცევა. მათი აზრით, მხოლოდ უიმედო იდიოტს თუ მოეპრიანებოდა. Martalia წასულში ანუ ბანაკის არსებობის პირველი წლების მანძილზე ორი გაქცევა მოხდა, მაგრამ ორივე სიკვდილი დამთავრდა. Da amastan orive gamamdidrebeli fabrikidan ganxortsielda da arasatsxorebeli zonidan. Gaktsebata zemomoqvanilma finalma administratsia sabolo daarkheina. Kholo patimrebs gaktsebaze fikri daavizqa. Daavizqa qvelas. Goras ganzakhvamde kidev ert'i katsis garda. Es iqo Misha Filipovi. Pesvi tsimbireli. Im fanatikosebis chamomavali jer kidev 17 saukuneshi tsentraluri Rusetidan 3 titit pirzvis tseras gamoiktsa da Obisa da Eniseis shuamdenaretis ugran tqeebshi 2 titit pirzvis tseris upleba gainaghta. Misha Filipovs staraverobisadmi damokidebuleba banakshi araprit gamomshkhovnebia. Gatsma rom tkvas ghmerttan intimuri saubari rasajarot gamosatani sakme amkhriv Filipovi ghrma saidumloebis librit iqo motsuli. Amisi aravin araperi itsoda, magram garegnobita da tavdaqerit rom saqovoltao quradghebas ipqrobda es namdvilia. Es katsi Polaretis pira taigashi daibada. 15 tsvisa uke professionali monadire iqo. Am sakmis mamasavit magari mtsodne da mtel Eniseize ცნობილი მსროლელი. მეორე მსოფლიო ომში მოხალისე წავიდა. მაშინ ხელის მოწერა იცოდა და სროლა, სხვა არაფერი. იქ სნაიპერად იყო. დაზვერვაზეც დაჰყავდათ. ტრიზურში ერთ-ერთი რეიდის დროს
მდევრის შესაყოვნებლად დატოვებული მძიმედ დაიჭრა და გონს გერმანულ ჰოსპიტალში რა მოეგო. Იმ ვერეშმა კაკახელის არ იყოს, გამოძიებელი ჩააცივდა, ტყვეთ, როგორ ჩავარდი, გამოტყდი თორემ ასე და ასე გიზამო. Რა ვიცი, ბატონო გამომძიებელო, აბა რა გითხრა. Აქ რომ ვაგონში შეყვარეს, რუსმა ჩაგვკეტა და რამდენი ხანი გვატარეს, ვინ იცის. Და კი გერმანელმა გააღო ვაგონის კარი, ჩამოდიო, ტყვეები ხართო, რა ვი აბა? Ო, ფილიპოვი გონს კი მოეგო, მაგრამ მეხსიერება ერთიანად გამობერტყილი აღმოუჩნდა. Საკუთარი გვარიც კი ვერაფრით გაიხსენა. Სხვა დაჭრილებმა ნიპომნიაშჩი დაარქვეს და გერმანელ ექიმებმაც ეს გვარი უთხრეს წელიწადზე მეტი გაატარა. Მომაგრდა გაიქცა, შეიპყრეს და ააბრუნეს. Შეპყრობისას მიღებული ჭრილობების მოშუშებას კიდევ რამდენიმე თვე მოუნდა. Ამ ხნის მანძილზე გესტაპომ ბარე სამჯერ მოაკითხა დასახვრეტად, თუ ბანაკში წასაყვანად, კაცმა არ იცის. ჰოსპიტლის უფროსმა არ გაატანა, მოუარჩენ და მერე დახვრიტეთო. Ამ საშიშროებაში იყო, რომ უკვე თითქმის გამოჯანს აღებულს, ვლასოველები ესტუმრნენ, თავის ჯარში მიიპატიშეს. მიშა ფილიპომმა ეს გაგრძელება არ ჩია, რაღა გესტაპოელებს დავეხვრეტინო ვლასოვის სალაფავზე მოუღონიერდები და პარტიზანებთან გავიქცევიო. ფილიპოვის გამოჯანმრთელება იმაშიც გამოიხატა, რომ მეხსიერება დაუბრუნდა. ვლასოვთან თავისი გვარით იყო და თავისივე გვარით გაიქცა პარტიზანებთან. Ucrainis gantavis uplebis shemdeg armiis ert-ert natsilshi chairitsqa. Dasavletshits ioma aghmosavletshits shin 51 tsqis dasatsqishits dabrunda. Issev nadirobas miqo kheli. Datsolshvilda da tskhovrovda mami papiseu skich. Shvidat da aumghrevlat 28 tsqis manzilze. Sanam rayonul tsentrshi daibarebdnen. Gaimgzavra da agarts dabrunebula. 15 წლის პატიმრობა იშოვნა მკაცრი რეჟიმის ბანაკებში სასჯელის მოხდით. იაფად გადარჩა. საქმე ის არის, რომ უკრაინის რომელიღაც საოლქო ქალაქის ციხეში, სწორედ იმ წინახევრის მანძილზე, როცა მიშა ფილიპოვი დაკოცულ დამტრეულ სხეულს გერმანელთა ჰოსპიტალში იშუშებდა, დიდი გულმოდგინებით ჯალათობდა კაცი, რომელიც მიხეილ ფილიპოვად იყო ცნობილი. განგებისნები ჯალათის კვალის სასწაულებრივი გაქრობა და ჰოსპიტლიდან მიშა ფილიპოვის ვლასოველებთან გადაბარგების თარიღები ერთმანეთს დაემთხვა. სამძებრო ორგანოები ჯალათს იმთავითვე დიდი სუდუნები დაეძებდნენ და რა თქმა უნდა, სახელმწიფოში რამდენი ფილიპოვიც მოიძებნებოდა, ყველას ასავალ დასავალი შეისწავლეს. მიშა ფილიპოვს ჯერ კიდევ აღმოსავლეთის ფრონტზე ყოფნისას ჩამოართვეს ჩვენება, თუ სად იმყოფებოდა ზემოხსენებული წინახევრის მანძილზე. Როცა ჯალათის მიგნებას საშველი აღარ დაადგა, მაშინ იმ გერმანული ჰოსპიტლის ამბავი გაიხსენეს. Არც რუსეთში, არც გერმანიის არქივებში ჰოსპიტლისა არაფერი აღმოჩნდა. გამოძიების ხელმისაწვდომზე ვერც იქაურ ექიმთაგანი თუ უფროსთაგანი გამოინახა ვინმე. ფილიპოვის მიერ დასახელებული ავადმყოფებისა და იმ პირთა პოვნა, ვინც იგი ჰოსპიტლიდან ვლასოვის არმიაში წაიყვანა. ეს გასაკვირი არც არის. Რადგან მიშა ფილიპოვი ვიტყვარშეცვლილი ტყვე, იმ გერმანულ ჰოსპიტალში და ვლასოვის ლაშკარში ბლომად იქნებოდა. ახლა ისეთები, ვინც შინ თუ უცხოეთში თავისი დღით დაიხოცნენ. ამ ომის წლებში რამდენი გადაიღერღა და რამდენი არა. ვინ იცის? ერთი სიტყვით მიშა ფილიპოვმა ჰოსპიტალში ყოფნა ვერაფრით დაამტკიცა. სამაგიეროდ გამოჩნდა ერთხელ ვადა მოხდილი გაუხსნელი დანაშაულისთვის ხელმეორედ დაპატიმრებული კაცი, ვინც ხელი დაადო. ეს ის კაცია, ვისი ფოტოსურათიც მაჩვენეთო. ერთადერთი ცოცხალი კაცი, რომელიც ჯალათის მოღვაწეობის შემსრეც იყო და ფილიპოვის ეჭვით თანამდგომელიც. ერთი, რომ ფოტოსურათი წინასწარ უჩვენებიათ, და მეორე, სამშობლოს ღალატისთვის ერთხელ სასჯელ მოხდილი. Და მეორე სხვა იმავდროინდელი ბოროტმოქმედებისათვის პასუხისგებაში მიცემული პატიმარი. ოღონ დახვრეტა აიცდინოს და ყველაფერს იტყვის. Და მესამე, ყველა დროის სამძებრო პროცესისა და დანაშაულის გამოძიებისთვის დამახასიათებელი გაუხსნელი საქმის დახურვის საჭიროებაა. აგერ 30 წლის გაუხსნელი დანაშაული და აგერ მშვენიერი მიშა ფილიპოვი, რომელიც თავის სიმართლეს ვერ ამტკიცებს. 15 წელიწადი. ასეთი გამონაკლისების არსებობას ყველა ქვეყნის ყოველი პატიოსანი იურისტი დაადასტურებს.
Mișa Filipovi bunebi ჭკვიანი კაცი გახდათ, გამოძიების პროცესში ხედავდა, რომ ვიღაც გარეწვის მაგივრად ლაპდასხმულს დახვრეტით უნდა დაემთავრებინა სიცოცხლე. Მაგრამ გამოსავალიც არ ჩანდა. Და ვითარებას თითქმის შეურიგდა კიდეც. დაფიქრებელია ამაში მისი ორი თითით თაყვანსაცემი ღმერთიც მონაწილეობდა. Როცა განაჩენი წაუკითხეს, 15 წელიწადი მიგეს საჯარო. Ჯერ ვერაფერი გაიგო, დაიბნა და როცა გონს მოეგო, მისი პირველი რეაქცია უკიდურესი განცვიფრება იყო, რომ დახვრეტას გადაურჩა. Დრომ გაიარა. განცვიფრება მას გაიარა. Მიშა ფილიპომა ყველა იმ პირთა მომწურავის სია შეადგინა, ვისაც მისი სიმართლე შეეძლო დაედასტურებინა და მათ ზებნას მიჰყო ხელი. Ხუთი წლის ყოველდღიური დაჟინებული შრომის შედეგად დარჩა გაგზავნილი წერილების განცხადებებისა თუ საჩივრების ასლებითა და მიღებული პასუხების სავსე ორი სქელი საქაღალდე და გაცრუებული იმედები. Მისმა ამ აფორიზმმა, რომ თუ სხვებმა ვერ შეძლეს შენი სიმართლის დადგენა, მაშინ თავად უნდა დაადგინო იგი, სრული კრახი განიცადა და მის მაგივრად იშვა მეორე. Როცა სხვებს ასურთ დაგიბრუნონ წართმეული, მაშინ თავად უნდა დაიბრუნო. Საერთოდ მიშა ფილიპოვი აფორისტულად აზროვნებდა. Ეს საქმე ეხერხებოდა და ერთხელ როცა გორამ ბორგალი თავის საკუჭნაოსთან ლოდზე იჯდა და დასალიერზე მიტმასნილ უმწეოდ მბჟუტა მზეს გასცქეროდა, გვერდით მიუჯდა. დარწმუნდა არავინ გვისმენსო და კიდევ ერთი აფორიზმის თქვა: ნამდვილ საქმეს პატარა რისკი უსათუოდ უნდა ახლდეს. Სწორია, მიუგო გორამ. Აგერ ბელოვი ხედავ? ფეხსადგილში შედის. Რისკია? Როგორ? ცოტა შეცმა მიშა ფილიპოვი. ფიცარი რომ ჩაუტყდეს? ფილიპოვმა გაიღიმა და თქვა: რაღაც უნდა გთხოვო. ეკთხოვნა რისკს შეიცავს? იმ რისკს, რომ შეიძლება უარი მითხრა. თქვი? ფილიპოვმა პატარა ხანს იყო ყმანა. შენი სორო უნდა გამოვიყენო. გორას საკუჭნაოს გულისხმობდა. როგორ გამოიყენებ? Იატაკი უნდა ავღაროთ. სამიოდე ფიცარი. ამით კაცი მოვა. იატაკ ქვეშეთში რაღაცას დამიტოვებს. სოროში როგორ შემოვა? კლიდეადებს. ზურგის ფიცრებიც უნდა ავყაროთ და ისე ვიქვე ყასი და დავამაგროთ. მოხსნის შევა, დასტოვებს გამოვა. ფიცრებს ისევ დაამაგრებს. ვეტყვი, რომელი ფიცრები იქნება აყრილი. Თვით სოროშიც და ზურგიდანაც. ეტყვი? ჩემი ძმა ჩამოვიდა, პაემანი მომცეს. საღამოთი ვეტყვი. Ამ საუბრის მანძილზე გორა კლავინდებურად მზეს გასცქეროდა. Მერე ფილიპოვს თვალი თვალში გაუყარა და ჰკითხა: რა იცი ჩემთან ეგეთი ლაპარაკი შეიძლება? ვიცი შეიძლება. გამოდის რომ მენდობი, გენდობი. მაშინ ისიც უნდა მითხრა, რა უნდა დაგიტოვოს. ირმის ბეწვის ტანსაცმელი, უნტები, კიდევ რაღაც რაღაცეები. რუკა? კარგახმის მერეღა იკითხა გორამ. რუკა, სექსტანტი, კომპასი. შარშან რომ იყო სია მივეცი. მოიცა, მოიცა. შენეგენი რატომ გაინტერესებს? წამოავყაროთ, უთხრა გორამ. საკუჭნაოში შევიდნენ. ამდენი დახელოვნებული ჯაშუში, რაც ამ ბანაკშია, უცხოეთის არცერთ სახელმწიფოს არ ყავს. ეგრე პირდაპირ საქმეში გამოუსწრელი კაცის ნდობა შეიძლება, უსაყვედურა გორამ. შეიძლება. ხაბიბულაც იკმარებდა და ფილიპომ უბეში ხელი აფათურა, ქაღალდი ამოიღო, დახედა და გორას გაუწოდა. ქართულად ეწერა: გორავ, ეს მიშა ფილიპოვი აქაური კაცია. კაი კაცია. გამოადგებით ერთმანეთს. რეზო. კვიცაძე, გაიღიმა გორამ. სად ნახე? იანვარში დამატებითი გამოძიებიდან რომ მოვყავდით აქეთ. ენისეის განმანაწილებელში ნავიგაციამდე ერთად ვიყავით. დავძმა კაცდით, იცოდა რომ აქ ახარ. ეს ქაღალდი სულ ჯიბეში იკედო? ბალიში მქონდა, დღეს ამოვიღე. აქამდე რატომ არ მომეცი? გიყურებდი. რეზო როდის აიყვანეს, გარეთ რამდენი ხანი იყო? 6 თუ 7 თვის წინ. თენახევარი იარა. გორა დაფიქრდა. გაიღიმა. 6 სულ ეგრეა. კარგად გარბის, ცუდად იმალება. საქმეს მორჩნენ. მიშა ფილიპომ თქვა: იქნება ჯობოს საქაურობას თავი მიანებო. გორა მეჭვით შეხედა. ჩემი წასვლის შემდეგ შეიძლება გაითქვას, რომ შენ შემიკეტრე. უსიამოვნებები შეგხვდება. იქნება ჯობს, სხვა მოვიდეს. ისეთი რომ მოვიდეს, რომ ქექვას მიყოს ხელი, სამალავს მიაგნოს და გაგქურდოს, ან გაგამხილოს. ეგეთი შემთხვევა ყარაგანდაში მქონდა, გამქურდეს. თუ წესიერი კაცი მოვიდა, ცუდ უბრალოდ რატომ უნდა დაიჩაგროს?
Raici vinmova. Martali khar. Esim gazapkhuze mokhta brigadirebma mekuchnavet gora ro moitkhoves. Erti madgani Misha Filipovi iqo. Shemodgoma dadga. Samtekhlo daikhura. Chota khnis shemdeg Misha Filipovs umaglesma sasamartlom reabilitatsiit katavisupleba atsnoba. Chans im damatebitma gamoziebam dadebiti shedegi moitana. Samartalma puri jama. Sanam banakis administratsiam saciro sabutebi miigo, tveze meti gavida. Udanashaulo damnashaves. Dalom tarebeli samzadisi, memkidroba goras erko. Im uzarmazari manzilis, kavlistvis, saciro quela nairtsnobebtan, ganmartebebtan, darcheva darigebebtan ertat. Gamartlebul starovers, rogorc ikna dauzaxes. Es sektembris dasatsqisshi iqo. Gorac ași gamu hohta. Zezi adga. Hrma amos untkas taprutune baamu agola. Ci sarkvels parnis chavli miabjina. Karshi, shavi purgam zinuarebda. Miagura. Kunesis magwariram gaigona. Rogorinac no bihma, ragaci se tsaagavs. Rodizgatsom smenia da mexiere bashi chamcha. Shobiari kalis kunesa? Ki? Mashinis kali zusta tase kuneso da grzeo, natsvetebat, ganzirulat. Etchel kide usmina da chatsma dakhurvas mikho kheli. Tbilis atsvali. Moheris svitri, irmis bezvi sharvali. Chukchuri untebi. Irmisave kapiushoniani zedatani, tundus kvevit mqidrat shemosakravi zordit. Mere qurebiani bezvis kudi. Amizemot rezinis tseboshi amovlebuli tilos, kargaumtari balakhoni da sulgaredan tetri. Tsvivebamde chashvebuli usashvelot parto nigap khalati. Რომელსაც საგანგებო კონსტრუქციის წყალობით კარვის მაგივრობაც უნდა გაეწია. Კამარი შემოირტყა. Წელში ხელნიჩაბი გაიჩარა. Ძირს ზურჩან თაიდო. Იმაზე გამობმული ბაწარი კამარზე შეიბა და გაინაბა. Მშობიარი ქალი კლავინდებურად კვნესოდა. Გორამ მარჯვენა კოლექტორიდან ხარაჩო გამოიღო. Ზეც შედგა. Ჭის სარქველს ბეჭებით მიაწვა. Სარქველი დაიძრა, მაგრამ არც თუ ხალისიანად. Zemodan blomat tovliedo. Ghricio gamochinda, da purgam kunesas tavi mianeba. Kivili morto, mogudulad ismoda, rogorc mezobeli binidan. Kideverti zalismeva da sarkveli ganze gadaitsi. Chaakhdili iqo, purga ki kioda. Goram tavi akho. Miiched moicheda, tskhudi adi idga. Kivani grigali miliardobit gaqinul pipks da aborialebda. Tkavelze araperi chanda. Ase imiton bnelorum khamia, imitorum shavi purga, tu imitomats da amitomats. Tetri tsqudiadi. Ase jer kidev kolimaze davarkvi. Barakidan sasadilomde gabmul toksto miqvebodi kholme. Tetri tsqudiadi. Titkos aslat sheizleba, gorav. Tolzi avida. Chashi chakidebul batsars dakheda. Akhalgazdobis droindel mogonebas shekhima. Paragandashi. Dubovkaze. Ormuzda sametriani khveli gaitanes. Kenchit pirveli. Anu is visas bolo ori mtkaveli unda gaitana da gasuliqo. Karpukhini gakhdat. Am kats khvelebis gizhi erkva, vinaidan ramdenime tsarmatebuli gatkhis monatsile iqo da ertkhelats ver gaiktsa. Bolo nabijis unari ar gaachnda. Ghiaze gasvlisa. Ik shesadzloa gesrolo. Chamtskrivdnen. Karpukhini Kutsenko, Ortoidze, Gora. Bogdani, Karpukhinma mitsa daangria. Siom shemuaghtsia. Gasla asajiro. Karpukhins kudris gasheshebam daria kheli. Vertsram gaigona arts Kutsenkos mier dundulshi nachvredi danis tsveri uguznia. Morivit ido. Shoki, Bogdanma tkva. Gora. Kievshi kolektsioners vitsno prezervativebs agroebs. 5-aze meti aks. Tava tsvedania, impotenti. Ki, impotenția svadasvana iria. Bolo gadam svati nabiji. Ek kvela perși znelia. Povel tuis čivs. Purga ki isev kivis. Gamodarebas, šobiarobs. Dedas tkevili akivlebs. Bavs, bolo, gadam svati nabiji učirs. Kogmanovs, daibados tuara. Ararisa kogman. Ikar učevnia, sitpoši, simadzgreši, simšvideši.
დედებს ყველაზე უფრო ალბათ სწორედ ბავშვის ყოყმანის დროს ტკივათ. პურგა შენით მშობიარობს და ამიტომ კივის. ყოყმანო? გვიანი როდია ჩაბრუნდი? რაღაც უდგეხარ, გორავ. საკუთარ თავს უმტკიცებ, რომ მშვიდი ხარ და არაფრის შიში იცი. ჩაბრუნდე? უკვე დავიბადე. ყოყმანი არასოდეს მქონია, ფიქრი მქონდა და ისიც ჭაში დარჩა. პურგამ უნდა გამიყვანოს სამშვიდობოს. ერთადერთი შესაძლებლობაა. დავიბადე, ხა, ხა, ხა. ამჯერად ხალვათობა იყო. ადვილი მშობიარობა. პირველი როცა ქვეყნიერებას მოვევლინე, 14 ნახევარი გირვანქა ყოფილვარ. 6 კილოგრამი 200 გრამ ნაკლებ. მაშინ გირვანქობა იყო. როგორი გასაჩენი ვიყავი. მეორედ კარის ღრიჭოში გაძრომა მომიხდა. ვიწრო იყო ხელი. იმდენად ვიწრო, რომ ყველაფერი გავიხადე. მეოთხეც დაზე გავედიე. ეს საქართველოში იყო. პერანგის ამარა მომიხდა სიარული. კარგი რომ ზაფხული იდგა. მესამე ყარაგანდაში. გლეჯვით წასვლისას მანქანიანა თხრილი და ბრუსტვერი. მეოთხე ნამდვილ დაბადებას ჰგავდა. ხვრელი ვიწრო და გრძელი იყო. ძლივს გავაღწიე. ეს მეხუთეა კოლექტორის ჭამ, შვა და პურგამ. მეოთხე და მეხუთე მშობიარობა ქალებისგანაც გამიგონია, სულ ადვილი ყოფილა. პირველად დედაჩემი სიტყვით პერანგით დავიბადე. მეორედაც ნაცრისფერი პერანგი მეცვა. მესამედ და მეოთხედ ყარაგანდაში ორივეჯერ 5 კილოს პერანგი, კინაღამ დავიხჭე. ეს მეხუთე დაბადება, თეთრი პერანგი მაქვს, თავად ფეხამდე ბეწვეულში ვარ გახვეული. ამდენი არცერთ თბილისელ ლამაზმანს არ ექნება და სანაძლეოს დავდებ, დაბადებისას ზურგჩანთა ძეხორციელს არავის გამოხოლია. ამოვიღოთ და გავუდგეთ გზას. ქვის სამტეხლოსკენ. რახანი აქ დგეხარ და რაღაც სისულელეებზე ფიქრობ. ხომ დაუმტკიცე საკუთარ თავს, რომ უშიშარი ხარ და ფეხებზე კიდია 2-10 შაური. კმარა, წადი. წადი შვილო სკოლაში, თორემ მოვა ბუა და შეგჭამს. მართალი ხარ, პურგაში გუშაგებს ხშირად ამოწმებენ, ემანთ კი არ ჩამოიარონ და გაუმარჯოს ქვის სამტეხლოს, როგორც იმედისა და სასოების სახეს. გინახაც, ვერაფრით დავადგინე, რომელია უფრო მართებული, სახე თუ ხატი. იერსახესაც ხმარობენ. კაცო, რა დავაკამათი აგიტლა, რომელიც გნებავდეს ის იყოს, სწორი და მართებული. საქმეს მიხედე. გორამ ბაწარი მოზიდა. ზურგჩანთა ამოიტანა. ჭის სარქველს ეჯაჭგურა. მძიმე იყო, როგორც იქნა ჩასვა ბუდეში. ნიჩბით თოვლი მიაყარა. მიასწორ, მოასწორა. ნიღაბი რიგიანად მოირგო და დაიცრა. აღარაფერი უნდა დანარჩენი ქარბუქმა იმუშაოს. 5 წუთის შემდეგ ქვეყნიერებაზე ყველაზე კოხდა და ჭკუა მახვილი თოვლის ბაბუაც კი ვეღარ იპოვნის ადგილს, სადაც გორამ ბორგალი ამოძურა. სამხრე ღვედების ზომაზე განიერი მომსვლია. დავავიწროებ, ყველა და ამ ყიამეცსა და წარღვნაში ამოდენა ტვირთით სიარული როგორია? მარჯვნივ გზამდე და მერე გზით 3 კილომეტრი. Прощай, преступная, братья, на хлеб беспечный падки рот, и вы погоны золотые, и ты покорный жребию сброд. Эс Анатолий Иванович Шульцис шедеврия, шуа азиз гакцеваши шетхзули. Тетри цкудиади, рагисул ахлаханишвид бадоно. Гора. Талтахедви сакитхи, могехсенебат ертханс гадаучрели дарчеба. Амитом джер 200 набиджи зустат дасавлетискен. 50 უკვე გავლილია. გეზი შევამოწმოთ. კომპასის ის არის ზომაზე მეტად ნერვიულობს, მაგრამ ეს არ არის მაგნიტური ქარიშხალი. სწორად მივდივართ. ვითვალოთ ნაბიჯი.